მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ეთერული სხეულების ხედვის ტარო. სინათლის ხედვის ტარო. ვნახოთ. როგორი დღე იქნება ხვალინდელი დღე? Რას ელოდებით თქვენ ხვალინდელ დღეს? ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი ხვალინდელ დღეს. Taro, taro care da, acest video actual vor ține băgă. Altul este rostul nașvelii nașals mas. Este ține băgă ertitlis mere, ertitvis mere, ertiquiris mere, tu rostul nașals. Rogori ține băgă xalindeli drev nașota, ba nateli energie bie. Vigază ceapi crebulia cu sagazis găgete ba. Vigază să samarto procedura, ora cu procesia cu șanișnul. Vigază ekim tânudami vides. Vigază samsa cușii tătpiria cu tun. Măcretra. Randeni ადამიანი ძა რამდენი პრობლემა ხო ესეა და ვნახოთ აბა როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს თქვენთან მიმართებაში რამდენად იქნებით დაცული რამდენად იქნებით იღბლიანი ხვალინდელ დღეს რამდენად იქნებით იღბლიანი ხვალინდელ დღეს აბა ვნახოთ აქ ჩანს Aha, ce țevna? Sfatul și rizalin s-a interesat organia multă. Este ales ahali de asta, da? Cerchidev și s-a ales proces și var, da? S-a lupam de asta. Nahet, cometa. Tkeni ceana picri. Ceana picri s-a sruleba. Didi perspectiva. O să-mi tu așa. Hvalin del dres. Ceana picri s-a srulebis perspectiva. Apav nahoterti. Idev dava de asta uros hvargane bit. Ce țevna? Ragața s-a marțit în opis artia mea, vidaiți, titko schval, ragața tu eni bedic deba. Și liba marțat s-a damien s-a marțat și conde s-a gat sakme, da, ragața procesi unda moigus, an mogebazia sakme, la baraki sau bari. Imitura ca mă vida s-a marțit în opis, s-a marțat s-a arcania mea, vida. Tu s-a samartlos ziarari sau bari, maji ragața s-a githi, romelic actualuria, ehla, ametabzet, când schovrebași. Apam nahot șeve githot erti, gagzele, pa, zalien mai interesat, hutișet semna, didi. Nahet? Didi hutișet semna, gagt, hvalindel dres, când șana pictan da gam și rebit. Gerb irveliho, aieseț, survelic asrule, ba, ceans, aies irveli argani, nahet? Პირველი არგანი აი ესეთი სურვილის ასრულება კომეტა ვარსკვლავი და თვითონ იეროფანტი ჩანს აქ ზეციური მასწავლებელი და ესეც კიდევ სამყაროს თანადგომა ამ საკითხთან დაკავშირებით აი ეს კონკრეტული სიტუაცია ვნახოთ აბა როგორ ხედავს იმ კონკრეტულ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში აქ არ ხართ მარტო თქვენიცი, თქვენთან ერთად არიან კიდე, შეიძლება ორი ადამიანი იყოს, ვინც არის დაინტერესებული ამ საკითხით. შეიძლება ესე იყოს. Მოდით ვნახოთ აბა კონკრეტული სიტუაცია. Რაც დგას აქტუალურ, რომელიც აქტუალური იქნება ხვალინდელ დღეს, კონკრეტული სიტუაცია. აქ ჩანს მონეტების დედოფალი. Tu ești თქვენ ქალბატონი ხართ და მე მიყურებთ, მაშინ ეს ხართ თქვენ, მონეტების დედოფალი. Თქვენ იმარჯვებთ ხვალ, თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Დედოფალი ხართ. Უძლეველი ხართ, ძლიერი ხართ. Რაღაცა, აი თქვენ დიპლომატი, თქვენი რაღაცა ბერკეტები გაქვთ, იცით, რაღაცა თვითდაცვის უნარი. Თვითდაცვის უნარი. Vigaza pirovneba, vigaza pirovneba sargai hardeba, tkveni gamarčuba, hvalindel dres, tkveni armateba, hvalindel dres, armoiconeba, vigaza pirovneba. Da, itzreps, da, ne bi sale su asase utkvat, murat kmalu, da, pita bi nimnișnul obit chiar vambok, magram, ragaza da, itzreps, ai șuri, ragaza mimaga suceneb seirs, ai ragaza aiseti azrebi gaučendeb, agresie șuri.
ასე რომ ფრთხილად იყავით. Ხვანინდელ დღეს თქვენ ჩანხართ გამარჯვებული, მაგრამ წყალქვეშა დინებები გამოსცა ვიღაცა პიროვნების სახით. Თქვენ შეიძენთ ტერს ხვანინდელ დღეს. Აბა ვნახოთ, რამდენად დიდი ხანი იქნება აი ეს ღვარძლიანი პიროვნება თავის ღვარძლში. Აბა ვნახოთ და ფრთხილად იყავით. Mis gverdit amovida es pirovneba aris ai khmala moghebuli itsit khmala moghebuli ibrzvis zalyan ftkhilat iqavt es rogor tsqalkhvesha dineba ise gamochnda nakhit ai pirdapi ierishse modis tkvens tsinaagdeg ძალიან არის სიამოვნება თქვენი წარმატება, სიხარული, ხვალინდელ დღეს, რაც გელოდებათ. Ეს შეიძლება იყოს სასამართლო გადაწყვეტილება, ეს შეიძლება იყოს თქვენი დაწინაურება, ეს შეიძლება იყოს სამსახურის შეცვლა. Მოკლედ, ნებისმიერი კარგი სიტუაცია, რაც გააჩენს თქვენს მოწინააღმდეგეში შურს. Აი ესე, შურს გააჩენს. Da, შეიძლება ითქვას, რომ ცოდვაში ჩააგდებთ თქვენ ამ პიროვნებას, იმიტომ რომ მას არ ეყოფა იმდენი გონიერება, რომ გადახარშოს ეს ინფორმაცია და ნუ მისი უნებისყოფობის ბრალია, ის ამჯობინებს შურს და ბრძოლას, აი ესე ნეგატიური რაღაც ისეთი ენერგიებით. Ვნახოთ აბა თქვენი გამარჯვება აი ამ ბრძოლაში, აი ამ შურიან ადამიანთან. Კი, რა თქმა უნდა. Თქვენ იმპერატორი ქალი ხართ. Ამას შეხედეთ. იმპერატორი ქალი ხართ თქვენ. ჩანხართ როგორც მონეტების დედოფალი, როგორც იმპერატორი ქალი. აგრეთვე სამყარო ხელს გიწყობთ, იეროფანტი თქვენზე, თქვენ გფარველობთ. Თქვენკენ არის მოკლედ აი ეს რაღაც სამყაროს ძალები, ზეციური მასწავლებლები, ზეციური მფარველი ანგელოზები თქვენკენ არიან. Da, ნახოთ სამყაროს მიერი მფარველობა თქვენზე, სამყაროს მიერი მფარველობა. Ვიღაცა ძალიან დარდობს, ვიღაცა არის განადგურებული. Ხვალინდელ დღეს იქნება ვიღაცა განადგურებული. Თქვენ ზევიდან დააცქერდებით აი ვიღაცას, გესმით? Აი ზევიდან დაუწყებთ ყურებას, მაგრამ ჩემი თხოვნა რომ კიდევ უფრო მეტად არ გააღიზიანოთ, არაჩვენოთ, ხო? Არაჩვენოთ, რომ ის სუსტია. Არ აგრძნობინოთ, კიდევ უფრო არ გაბოროტდეს და კიდევ უფრო მეტად არ ჩააგდოთ ცოდვაში, ცოდოა ისედაც. Აი ნახეთ, თქვენ ამოხვედით როგორც ქურუმი ქალი ამოხვედით ისე. ეს არის ქალი, რომელიც ზემოქმედებას ახდენს სიტუაციაზე, ადამიანებზე. Ნუ ბრძენია, ბრძენი ქალია, დიპლომატი ქალია. Mas unarebi aqs ragasa telepatiuri natel khidvis katsravat ai eseti situatsia gamursa chemo kargo tken chankhart rogorc brzeni chkviani gatsonastorebuli khali agretve rogorc imperatori ragasa datsva gakt samqarodan arachveulebrivi გამარჯვება ხვალ ნებისმიერ სიტუაციაში ხვალინდელი დღე იქნება რაღაცა ნათელი, არ ვიცი, ეს იქნება ფარველი უნივერსალური ენერგიების დიდი ნაკადი წამოვა თქვენზე და საერთოდ ხვალინდელი დღე იქნება ძალიან პოზიტიური დღე. Თუ ადამიანი თქვენ გამარჯვებთ იმ შემთხვევაში, თუ ეს არის სამართლიანი, თუ ეს არის კეთილი. Გესმით, ეს არის კეთილის საქმე, თუ არის სამართლიანი საქმე. თქვენკენ იქნება გამარჯვება. Იმიტომ რომ ნათელი ენერგიები მხოლოდ მასე მუშაობს. ბოროტებას ხელს არ უწყობენ. ასე რომ თქვენ ხართ აი ეს ქალბატონი, რომელსაც ხვალ შეეწყობა ხელი, აი ამ რაღაცა ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Შეიძლება ეს იყოს ჯანმრთელობაც, რო იცოდეთ, შეიძლება მოიაზრებოდეს ჯანმრთელობის პრობლემაც. Შვიდობა, შვიდობიანი ინფორმაცია იქნება ხვალინდელი დღე. Პოზიტივი, სინათლე,
როგორც აი მკურნალი, მადლი, ღვთისმადლის ხომ მკურნალი ენერგიებია. უფალი იესო ქრისტე თავისი მკურნალი ენერგიებით მკურნავდა ადამიანებს, ხო? აი ესე ხელს დაადებდა და მკურნავდა. ხო, აი ეს მადლი ღვთისა იტრიალებს ხვალინდელ დღეს თქვენთან მიმართებაში. Ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებო, ტაროს გაშლა და თქვენთვის გაიშალა ეს უმშვენიერესი, ულამაზესი ტარო, მინდა გითხრათ, ულამაზესი, უსაყვარლესი. ჩემი საყვარელი ტარო და კიდევ არ შემიძლია არ ვახსენო, ვინც ეს ტარო მაჩუქა, ნათელი ენერგიების მატარებელი ადამიანი, შესანიშნავი პიროვნება და ვიტყვენ, აი ყოველი ამ ტაროსთან ყოველი შეხება ჩემი სიამოვნებაა. აი ამ ქალბატონმა მე მაჩუქა აი ეს სიამოვნება. და დიდი მადლობა მას. მინდა შორიდან ასე წარმატებები და ბედნიერება ვუსურვო. კარგით, ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. და ვისაუბრეთ ხვალინდელი დღეს, დღის პოზიტიურობაზე. რამდენად პოზიტიური და იღბლიანი იქნება ხვალინდელი დღე. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს შევახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გაგიშლით ტაროს. ვიდეოს არის საშუალებით ონლაინში. ონლაინში თქვენ დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. ასე მუშაობს ტარო. აი ესეთნაირად. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.